ინდოეთს ზედა წაადგა მუნ მთა და დიდი ქედია. აჩნდა ლაშქარი უსახო ესაკვირველა ჰედია. და რევძანა მოყმენოა თქვენგან რა იმედია, ადრე მოვიცლი მათგან ღმერთი და ჩემი ბედია. იმა ლაშქართა უნახვან კვლად ჩემნი ხმალთა კვეთანი, ერთხელ შემებნეს დახოცენ შევქმენ აბჯართა ფლეთანი, ავთან კადრა რად უნდა თქმანი სიტყვათა მძლეთანი, მათვითა მტვერთა წავიხვანთ მიხვდეს ფერხი თაცვეთანი. დაიკაზვნეს საომარად გაამაყდეს გაჩაუქდეს, ცხენთა შესხდეს უკეთეს და სახედარნი ასე ფუქდეს, ერთმანეთს აჯობინეს ჭვირტელთაგან არ გაუქდეს, იგი ქედი ჩაიქროლეს ბუქისაგან უფრო ბუქდეს. წინ მავალნი დარაჯათა მათთა ზედა გარდეკიდნენ, ტარეესთა გააქცივნეს მეეწივნეს ჩამოხრდეს, მოაგებნეს ხარდაკრული მათ წინაშე მოასხმიდეს, აიზიდნენ ვისნი ხართო კითხეს ხანს არ დაზმიდეს. მათ მოახსენეს მეფეო ჩვენ ცუდად დაღვრებული, რამაზის ხელმწიფისანი აქა დარაჯათ რებულნი, უბრძანა წადით რეგვენო თქვენ ჩვენგან გაფიცხებულნი, აცნობეთ თქვენსა პატრონსა მოვლენ გულით აქებულნი. უთხარით ბრძანებს ტარელი მეფე ლაღი და ჯანია, იგი ხელმწიფე მაღალი მებრძოლთა მემაჯანია, ჩემს ამბასა გაცნევენ თქვენ ნირე დარაჯანია, შიში ვერ გიხსნეს სიკვდილსა ცუდნიღა დაღრეჯანია. დია დიდთა დამაჯნემა უშმაგუმან ვით გააგო, ინდოეთსა ვით მოადეგ, შმაგთაგანცა უფრო შმაგო, აჰა მოվել იგი ცეცხლი რომ ესულა დამოგდაგო, ხრმალი ჩემი მოლესული შენ სტანზე და დავაბლაგო. აწ დაემზადე მოპარვა, მე შენი არა მწადეან, ჩემები რაზმი დააწყევ პირველვე გამიცხადეან. პირბოზო ჩემი მორევა რადეა დაგიქადეან, მე ჩაბალახად გახმარებ რაცა გემოზარადეან. დარაჯანი წავიდეს და ერთმანეთსა მიუსწრობდეს, რამაზ კადრეს ყველა კაი დამავლასა ვერ ასთმობდეს მოვიდაო ინდოეთ მეფე ლაშქარნისა კარგნი ხმობდეს, ვინცა ვითა გარდეხოწოს იგი ერთი ორთა ჯობდეს. ინდოთა დროშა ტარელს აქვს და ალამი უბია, დროშა არაბთა მეფისა მასთანა შენატყობია, არაბთა იცის ყველმან მათი აბჯარი შუბია. ფრიდონზე მოყმე რომლა შექმნა სისხა გუბია. ცოტა წავლეს გამოჩნდეს 500 ცხენოს სანანი, შეტევებასა ლამობდეს ყმანი არაბთა თანანი. ტარელი ეტყვის ნუ იქთო მისცა სიტყვისა ნანანი, მოვიდეს აჩნდეს ოაბჯროდ არცათო ქონდეს დანანი..